ეს ის უფთავის საკითხია. მოდით ნახოთ ანა, რომელიც მოწოდებით მზარეულია, როგორ გრძნობს თავს განახლებულ სამზარეულოში. ახლა მე უფრო მეც ვაცხობ, მაგრამ მეორეს მხრივ, მიმწორე ცხიმის მოცილება რთულია. კომეტის უნივერსალური გელის სიმძლავრის მეშვეობით კი არა. კომეტი მისი ღრმათმინდის ძალაუფლების მეშვეობით აცილებს ნამწვს და რთულ ჯუჯხს. ვუალა! ახლა მე შემიძლია ვაცხო და ვაცხო. კომეტი ღრმათმინდის ძალაუფლება.